მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება თქვენთვის საყვარელი ოშო ძენ ტარო. ასეთ თემაზე. თუმცა არ მომიფიქრები რა თემაზე. მოდით, აქტუალური რაც არის ხო? აი ძირითადად რაც მესმის ადამიანებისგან, შემკითხველებისგან. Მაგალითად სამყარო როგორ ეხმარება მათ. Რა სიტყვას სამყარო მათგან დღევანდელ აი ეხლა რა სიტუაციაში იმყოფებიან მათი ენერგოინფორმაციული ველი რა მდგომარეობაშია მათი ბედნიერება სად არის ახლოს არის თუ შორს არის აბა ვნახოთ მოდით აი ამ ყველაფერზე შევეკითხოთ რა აბრკოლებს თქვენს ბედნიერებას როგორ ხედავთ ოშო ძენ ტარო თქვენ აი ესეთი შეკითხვები რაც მომივა თავში აი შეკითხვა იმას დავსვავ ესე სპონტანურად ესე არ ჯობია რაც უფრო ხშირად მესმის გავრცელებული შეკითხვები საზოგადოებაში გავრცელებული შეკითხვები აბა ვნახოთ როგორ ხედავთ მიმდინარეობს საჯარო გაშლა გამოიწერეთ ტაროს არხი ვისაც არ გამოგიწერიათ რომ არ გამოგხშეთ აი ესეთი საჯარო გაშლები თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული შეიძლება რაღაც ისეთი გაიგოთ რაც თქვენ თვითონაც არ იცით მაგრამ გენიშნოთ რაც იცით, მაგრამ უბრალოდ ვერაცნობიერებთ. მოდით ნახოთ აბა, როგორ ხედავთ თქვენ ბრძენი ტარო, ოშო ძენ ტარო, როგორ ხედავთ? როგორ ხედავთ? თანა მონაწილეობა. თქვენ ბრძენი ტარო, ოშო ძენ ტარო, ასეთნაირად ხედავთ. თქვენ ხართ გარეული ბრბოში. ბრბოში გარეული გამორჩეული ადამიანი, რომელმაც თავისი თავის ფასი არ იცის. რატომ? Იმიტომ რომ იმ ადამიანებმა ვისანაც ეს თქვენ ანუ თქვენზეა საუბარი ვისანაც თქვენ გაიზარდეთ აი ამ ადამიანებმა თვითშეფასების უნარი ჩაგიკლათ ესენი გეუბნებოდნენ რომ შენ ამას ვერ შეძლებ არა შენ არ ვარ გიხარ შენ შეუხედავი ხარ შენ შეიძლება არავინ არ შეგიყვარებს შენ ასეთი ხასიათით როგორ შეგიყვარებს ვინმე შენ ამას ვერ ისწავლი შენ უჩვენოთ არაფერი არ ხარ და აი ასეთი რაღაცები თვითშეფასების კოეფიციენტი თქვენში არის ძალიან დაბალი და აქ კი ჩანს რომ თქვენ ხართ გამორჩეული ადამიანი თქვენი სულიერებით თქვენი სიდარბაისლით თქვენი გარეგნობით თქვენ გამოირჩევით აი ამ ბრბოში ამ ცხვრების ბრბოში როგორც ძლიერი პიროვნება რომელსაც ეთქმის სიტყვა რომელიც არის დიპლომატი ჭკვიანი სერიოზული, ძლიერი. ძლიერი ხლა ფიზიკურად კი არა, მაგრამ ძლიერი რა, აი სიტყვას რო იტყვის ადამიანი და სიტყვით რო გააკეთებს საქმეს. აი ეს ხართ თქვენ. ეს ხართ თქვენ. თქვენი სიმბოლო არის ეს. ძლიერი, თქვათ ლომი. უწყინარი, უწყინარი. მე მგონი ხედავთ ხომ, ცხვრის ფარაში როგორ არის გახვეული ლომი, მაგრამ ის არ ერჩის. არ ერჩის ცხრებს. თქვენ ხართ ლომი ცხრის ხასიათით. აი ასე დავაკონკრეტებდი. თქვენ ხართ ლომი ცხრის ხასიათით. თქვენი ჰარმონიზირება ჩანს სამყაროსთან. თანამონაწილეობა. აბა ვნახოთ. როგორ გახართ თქვენ სამყაროსთან? შევხედოთ. ტოტალურობა. Თქვენი ენერგია ჩანს უზარმაზარი ენერგია მიზანდასახულობა რასაც დაისახავთ მიზნად იმას აკეთებთ მაგრამ გთხოვთ ერთი რამე გაითვალისწინოთ რომ გადაჭარბებულიც არ მოინდომოთ რაღაც გადაჭარბებულიც ანუ წინ გათვალეთ ჯერ ნაბიჯი და ისე გადადგით ხო ნახეთ შეიძლება აი ეს ერთ-ერთი მორიგი ასე ვთქვათ ცდელობა კრახით დამთავრდეს და რატომ როცა შეიძლება რომ გათვალოთ უფრო ძალიან ისე დიპლომატიურად, ჭკვიანურად. ვნახოთ ახლა შემდეგი. გარღვევა. თქვენ ქონიათ ესეთი პერიოდი, როცა ჩახშობილი გაქვთ აი ეს რაღაცა ენერგია და გამოუშვით გარეთ, ხო ქონდათ ასეთი პერიოდი, შეიძლება ახლა გაქვთ. აი რაღაცა ცოტა ხნის წინ ქონდათ აი ესეთი პერიოდი. ემოციური პერიოდი. ხანგრძლივი დათრგუნულობის მერე. და აი რაღაცა გამოუშვით ეს და იგზენით შვება.
ეს იყო რაღაცა სიხარულისგან გამოწვეული, რაღაცა მოგიტანა და ეს აი დიდი სიხარული ნახეთ. დიდი სიხარული. ნახოთ ახლა თქვენს გვერდით როგორი ადამიანები არიან. ორგული. თქვენს გვერდით არის ორგული ადამიანი. ეს ერთი ადამიანი, ესეთი ჩანს. დანარჩენი არ ვიცი. ადამიანი, რომელიც გატყუებთ პირში, გიყურებთ სახეში, გიყურებთ და გატყუებთ. მომღიმარი სახით. რაღაცას გიმტკიცებთ. რაღაცას გიმტკიცებთ, რომ ერთგულია, რომ უყარხართ და ასე შემდეგ, მაგრამ ტიპური ორგულია. აბა რაგელოდებათ აი ამ პიროვნებასთან, ისეთ ცოტა ხანს შევეკითხოთ რამდენიმე. ო, აქვე ამოვიდა, აი, შეხედეთ, ნახეთ. შეხედეთ, ნახეთ, ტკბილი ინფორმაციით, ტკბილი ენით, როგორ მასკა მორგებული, ნიღაბი უფრო სწორად, ნიღაბი მორგებული ეს ადამიანი და გეუბნებათ, მომყევი, მომყევი, მე მომყევი, მე სანდო ვარ, სანდო, მენდე. მენდე. ნუ ახლა ერთგვარ პოლიტიკას მიმართავს ეს ადამიანი თქვენთან. მიმართებაში. იმიტომ რომ მას ეს აწყობს, რა თქმა უნდა, მის ინტერესებში შედის ეს. რაღაცას ითხოვს თქვენგან, რაღაცა უნდა. მოდით ნახოთ აბა. როგორ ჩანხართ თქვენ? თქვენი ინტუიციით. შევხედოთ აბა. ინტუიცია, აი ამის მიხედვით უნდა გქონდეთ განვითარებული. ნახოთ აბა თქვენი ინტუიციით. თქვენი ინტუიცია. ინტუიციაზე მეტად უფრო ოცნება გიტაცებთ. ოცნება. ძალიან მალე დიდი გარდატეხის პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ახლა ტრანსფორმაცია. ახალი ხედვა, თვითონ ახლა აგეხილებათ თვალები. აქამდე თუ სირაქლე მას პოზაში იყავით და შეიძლება გესმოდათ, მაგრამ ნუ რაღაცნაირად არ მოდიოდა თქვენამდე. ან არაქცევდით ყურადღებას. ეხლა უკვე თქვენ აი შეიძლება ითქვას, რომ გამოცოცხლება, გაცოცხლება, გამოფხიზლება ჩანს თქვენი, გამოფხიზლება. თქვენ დგებით და სამყაროსთან ახლოს დგებით, გესმით, აცნობიერებთ უკვე რაღაცას. და ეს არის უკვე ერთგვარი გამოღვიძება. აქამდე თქვენ გეძინათ და ეხლა უკვე იღვიძებთ. ეხლა ვნახოთ ჩვენ თქვენი ფიქრები, სად მიდის და საით მიდის. აბა ვნახოთ თქვენი ფიქრები. თქვენი ფიქრები საით მიდის. თქვენი ფიქრები. გამოჩნდა ისევ ის პიროვნება, რომელიც ახლა თქვენს გვერდით არის. და რაღაცა ორგული ნიღაბი აქვს, ასეთი ნიღაბი აქვს მორგებული. კითხვის ნიშნები გაქვთ უკვე ამ პიროვნების მიმართ. კი ბატონო, უკვე ხდება რაღაცა თვალების ახილვა. კითხვის ნიშნები და თქვენ ოცნებობთ, რომ ჯერდი მესამე პიროვნება ჩანს. თქვენ ოცნებობთ, რომ აი ისე იყოს თქვენს მიმართ, როგორც აი მესამე პიროვნების მიმართ არის თქვენ ჩაფიქრებული პიროვნება. უკვე არის რაღაცა მინიშნებები. და ამასთან დაკავშირებით ჩანს თითქოს აი რაღაც გაგინათდებათ გონება. გაგინათდებათ გონება და დაინახავთ ჭეშმარიტებას, სინამდვილეს, სიმართლეს. მოდით ნახოთ ოშო ძენტარო როგორ ხედავს იმ გზას, რა გზასაც ადგეხართ. სხვათაშორის ასეთი შეკითხვაც არის ხოლმე ხშირად. რა გზასაც ადგეხართ ნახოთ აბა. როგორ ხედავს ამ გზას? როგორ ხედავს ამ გზას? მეტი აქტივობა. მეტი აქტივობა საჭირო. ტარო გეუბნებათ ამას. მეტი აქტივობა და მეტი სიფხიზლე. მეტი გონიერება, მეტი სიფხიზლე, მეტი დიპლომატია გამოიჩინეთ და ცვლილებების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში. ცვლილებების პერიოდი და ეს ცვლილებები იცით რაზე იქნება დამოკიდებული? რამდენად ჭკვიანურად იმოქმედებთ, აი მაგაზე. რამდენად ჭკვიანურ ნაბიჯებს გადადგამთ. აი იმედია რომ თქვენ არ შეგეშლებათ ეს, იმიტომ რომ ძალიან ისეთი კარგი არკანი ამოვიდა. ცეცხლის დედოფალი ჩანს აქ. ცეცხლოვანი დედოფალი, ძალიან ისეთი ენერგიული,
სამყაროდან შეწევნით, ღვთის მადლი მოდის თქვენზე, ქველმოქმედი კეთილი, რომელიც გასცემს. Როგორც მატერიალურად, ასევე სულიერათაც ძალიან კარგი მსმენელი ხართ, შეგიძლიათ მოყვასის მოსმენა, მისი დარდის გაზიარება და ასე შემდეგ. Ნახოთ, აბა, კიდევ არის ასეთი შეკითხვა. Რასურს პიროვნებას, რომელიც თქვენს გვერდით არის, მისი ფარული ფიქრები. Ნახოთ. Მისი ფარული ფიქრები, რასურს პიროვნებას, რომელიც თქვენს გვერდით არის, მისი ფარული ფიქრები. Მისი ფარული ფიქრები. Გაგვერდებათ ეს ადამიანი, ნახეთ. Გაგვერდებათ ეს ადამიანი თქვენ. Რომელიც ხართ სუფთასულის ადამიანი, მიამიტი როგორც ბავშვი ისე, მაგრამ თქვენ არაუშავს. Ხო გამოჩნდა იქ, რომ თვალები აგეხილებათ და უკვე თქვენი გამოფხიზლება იწყება. კი ბატონო, თქვენი გამოფხიზლება იწყება და ამას ყველაფერს დაინახავთ. Და თქვენი ზეიმი ჩანს, სულიერი ზეიმი. Თქვენთან ერთად ვიღაცაზე იმობს კიდევ. Მე მგონი თქვენი ოჯახის წევრები, რომლებიც დგანან თქვენს გვერდით და უხარია თქვენი ბედნიერება. Ай ესენი არიან თქვენს გვერდით. Ნახოთ, აბა, ახლო მომავალი. ესეც აინტერესებთ. Ახლო მომავალს როგორ ხედავს ტარო? Ай ესეთი შეკითხვა ხშირად. Ახლო მომავალს როგორ ხედავს ტარო? Ай მაგალითად 3 თვე. Ნახოთ, 3 თვის მანძილზე. Ნახოთ, აბა, 3 თვის მანძილზე. Აქ ჩანს თქვენი რაღაცა ჩანაფიქრი. Და ამ ჩანაფიქრისთვის თქვენი მსვლელობა. Მიდიხართ ნელა, ნელა, ნაბიჯ, ნაბიჯ და უახლოვდებით თქვენს ჩანაფიქრს. Ეს არ არის ადვილი გზა, მინდა გითხრათ, არ არის ადვილი გზა. რთული გზაა. განსაცდელები ბევრი ქონიათ, მაგრამ ეს განსაცდელები თქვენ გადაგილახიათ. თქვენი ჭკუით, თქვენი გონებით, თქვენი ნებისყოფით და თითოეული განსაცდელიდან თქვენ მიგიღიათ დიდი გამოცდილება, დიდი სიბრძნე. Აი თქვენ მართლაც გონიერი ადამიანი ხართ, რომელიც შანსს არ უშვებს, რომ განსაცდელიდან რაღაცა სიბრძნე არ გამოიღოს, გამოიტანოს. Აი ეს არის ზუსტად ჭკუა და გონება. Ნახოთ თქვენი მოგზაურობა. Რა თქმა უნდა, ამ გზაზე იყო ნერვიულობა, იყო ჩავარდნებიც, იყო კრახი, იყო განცდები, მაგრამ ჩანს ასეთი სიტუაცია. Სამყაროდან მოდის უზარმაზარი ენერგია, ინ და იანი ენერგიები გავსებენ თქვენ. თქვენ როგორც თქვენ ჩაღართ ადამიანი, რომელიც ჭაობში ჩაეშვება და ამოდის ისე, რომ სხეულის ერთი ნაწილიც კი არ არის დასული ჭაობის აი ამ სითხისგან. გესმით? Აი ჩამორეცხილი ხართ, იმდენად გამოხვედით თქვენ და დააღწიეთ თავი ჭაობს. Და თქვენ ჩანხართ აი აქ ადამიანი, რომელმაც მიიღო გამოცდილება როგორც მიწიერი, ასევე მას წამს ღმერთის, მას წამს სამყაროს, სამყაროსი და ის ცხოვრობს აი ამ სიბრძნით. აი ამ გამდიდრებული გამოცდილებებით ცხოვრობს, ცხოვრებისეული გამოცდილებებით. თქვენ როგორც ბრძენი, აბა ვნახოთ, როგორ დაადასტურებს ამას და თქვენ როგორც ბრძენი, ცხოვრებისეული გამოცდილებებით დაბრძენებული ადამიანი, როგორ ხედავს და როგორ როგორ დაადასტურებს ამას? Თქვენ ხართ ადამიანი ბრძენი. აბა ვნახოთ, როგორ დაადასტურებს, რამდენად ხართ ესეთი თქვენ. კი ბატონო, თქვენ უკვე იმდენად ხართ დაბრძენებული და იმდენად აღარ გაღიზიანებთ აი გარეშე რაღაც გამღიზიანებლები და ადამიანები, რომ აი მიყვებით დინებას და თქვენ იცით ძალიან კარგად, რომ ამ სიმშვიდით უფრო მეც მოიგებთ. დინება, რომელსაც შეგიძლიათ მიყვეთ თავისუფლად. იმიტომ რომ ეს არის ემოციები. ემოციური სიმშვიდე ჩანს აქ, გაწონასწორებულობა ჩანს აქ. და ნახოთ, აბა, სად გაგიყვანთ აი ეს სიმშვიდე? ეს სიმშვიდე გაგიყვანთ ბედნიერების ბედნიერ ასე ვთქვათ, შეახებთ ბედნიერების კარებს თქვენ. ნახეთ, როგორი სილაღე ჩანს, რამხელა მადლი ჩანს. აი ეს ვარსკვლავები, აი ეს რაღაცა თეთრი ლაქები ხედავთ, რომ ბრწყინავს. ეს ყველაფერი არის ღვთის მადლი, ეს ყველაფერი გადმოდის თქვენზე. ეს არის ღვთის მადლი, რომელსაც თქვენ იმსახურებთ. აი ეს სილაღე, რაც არ ქონიათ თქვენ ბავშვობაში,
გეკნებათ მომავალში. მომავლიდან მოდის ეს სილახე თქვენთვის. Ბევრჯერ დაგიღურიათ ცრემლი ჩუმად ბალიში. Დამხობილ ხართ და გიტირიათ მარტოს. Მომავალში მომავალი გეკნებათ ისეთი, რომ თქვენ გადახსენდებათ უბრალოდ აი ეს წარსული, ცრემლიანი წარსული და იტყვით, რომ ცუდია რაც მოხდა, მაგრამ იქნებ კარგიც არის. Გესმით, აი რაღაცა ესე, იქნებ კარგიც არის. Მეტი პოზიტივი შევინარჩუნოთ, ნაკლები ნერვიულობა, ნაკლები ნეგატივი და განვეწყოთ პოზიტიურად. Tu daușat șefteva adamiani, șefteva adamiani negativuri განწყობით, უკვე იცოდეთ იქვე რომ ეს თქვენ გებრძვით energeticuli kankara, anu demoni, მისი სახით და მას სურს რომ თქვენ გამოგიყვანოთ წყობიდან, მას სურს რომ თქვენ გაგანერვიულოთ. Აი ეს უნდა გახსოვდეთ ყოველთვის. Როცა ამას გაიხსენებთ, უკვე იმ წუთში მიხვდებით თქვენ რა თამაშიც მიდის და თქვენ აღარ აყვებით იმ ადამიანს. Გესმით ხომ? Აი ეს დაიმახსოვრეთ. Da, შეგინარჩუნდებათ სიმშვიდე და ასეთნაირად გაუფრთხილდებით თქვენ ჯანმრთელობას. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა, ჩემოკარგებო, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, დააწკაპეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი მნიშვნელოვანია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ დასვათ შეკითხვას ტაროსთან და მიიღებთ პასუხებს ამა თუ იმ საკითხზე. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა გქონოდეთ. მომავალში ხვედრამდე.